აი თუ კი მომავალთა უგებს ესმის ილიას შეგონება რომ წარსულსო კენცნო ესრის თორე მომავალი ლოდებს და გიშენთო აი ამას თუ გავითვალისწინებ ხედავდი რომ თვალსა და ხელშუა იკარგებოდა ტრადიციები და ტრადიციები რომ იკარგება კიდევ არაფერს ფასია არ აქვს შობლიური კუთხის ტრადიციების ფასი კახეთში გადმოსახლების შემდეგაც არ გააუფასურა თუში სახელოვანი მეცხვარის ოჯახში დაბადებულმა და გაზრდილმა ლილი მურთაზაშვილმა და დღესაც 79 წლის ასაკში იმ საქმეს ერთგულად ემსახურება რასაც მისი წინაპრების საუკუნეების განმავლობაში დიდი სიყვარულით უფრთხილდებოდნენ როდესაც მატყლზე მუშაობა აღარ მიმდინარეობდა რა და მარტო მოხუცები ქსოვდნენ აი ამ ქსოვას ბერდიაცის საქმეს ეძახდნენ ესე იგი ბებერი იმის ქსოვასა ეხლა რომ ვკითხულობ გაზეთებს არა ყველანი წერენ რომ ამ პანდემიის დროს ზოგმა ქსოვა ისწავლაო ზოგმა კერვა ისწავლაო მე კიდე ვზივარ და ისე სიამოვნებით ისე სიამოვნებით ვაკეთებ ამ ჩემ საქმეს რომელიც ჩემ ჯანმრთელობასაც ხმარდება და ხალხსაც ხმარდება სიამოვნებით გაკეთებული ძალიან შრომატევადი საქმე. მატყლზე მუშაობა რომ ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად ყველასათვის სასარგებლო ყოფილა, ეს გერმანელ მეცნიერს ეგელსაც დაუმტკიცებია. 20-ზე მეტი დაავადების მკურნალია თუშური მატყლით დამუშავებული ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, ეს გერმანელი პროფესორის მიერ არის რეკომენდირებული, რომელიც 19 საუკუნის ბოლოს მოგზაურობდა კავკასიაში და თუშური მატყლი აღმოაჩინა მან, რომ აი ასეთი თვისებები აქვს. თუმცა იმისთვის, რომ უძველესმა ხელოვნება მისი ერთ-ერთი მთავარი ხიბლი, სამკურნალო თვისებები არ დაკარგოს, საუკუნოვანი ტრადიციის მცველს დიდი და რთული გზის გავლა უწევს. ყველაფერი კი ისევ თუშეთიდან იწყება. სადაც ლილი მურთაზაშვილი საქსოვად საჭირო მრავალფეროვანი პალიტრის ბუნებრივი საღებავების ფერების მოსაპოვებლად ყოველწლიურად ჩადის. ვები ამიმედით ცოცხლობ, ცხოვრობ, რომ მოვა მაისი და ივნისიდან უკვე ზაფხული იწყება იქ. 1000-ნაირი საღებავია თუშეთში და სულ ყველა სამკურნალო. დავდივარ ყოველ ზაფხულს მარტო იმის გულისთვის, რომ შევღებო. ასეთ ბუნებრივ ყვითელ ფერს. თუშეთის უნიკალური მცენარეები კახეთში ჩამოაქვს და მატყლის სასარგებლო თვისებების მისაღებად მუშაობას სახლში აგრძელებს. საქმე ბევრია: რეცხვა, ჩეჩვა, დართვა და ქსოვა. ძალიან ცუდია, როდესაც მატყლი მანქანურ წარმოებით კეთდება. აი ის ბოჭკო, რაც არის, წდება და რაც სამკურნალო თვისებები აქვს, იმ გაწყვეტილ ბოჭკოს უკვე აღარ აქვს. და ამიტომ აუცილებელია საჩეჩელზე დაიჩეჩოს და ჯოხებით გაირეცხოს ფხვნილისა და საპნის გარეშე. აუცილებელია კიდევ ბუნებრივი საღებავები. ქიმიური საღებავები აი თითქოს ართმევს აი იმ სამკურნალო თვისებებს და ბუნებრივი საღებავები ხდება სამკურნალო მცენარეებში. თუშეთი ამ მხრივ არის უნიკალური მხარე. იქ სულ სხვანაირი ყოფა, იქ სულ სხვანაირი ურთიერთობებია. ჩეხი სტუდენტი მყავდა სტუმრად და მითხრა ძალიან დიდი გზა გამოვიარეო და არსადო მილიციის განყოფილება არ მინახია რატო და მე ვუთხარი ისე ახლოს ცხოვრობთ ჩვენ ცასთან და ღმერთთან რომ აქ მილიცია არა საჭირო ჩვენ თვითონ ვაგვარებთ ურთიერთობას მეტი ლილი მურთაზაშვილის ოჯახში თუშურ მატყლზე მუშაობა საგვარეულო ტრადიცია ყოფილა და ამიტომ პატარა ლილისაც ქსოვა ჯერ კიდევ სკოლაში შესვლამდე. წერა-კითხვაზე ბევრად ადრე უსწავლია. მიუხედავად ამისა, მშობლებს თურმე ამ შრომატევადი საქმისთვის შვილი არ ემეტებოდათ.
თუშხილ ქალის ხელით უნდა გაკეთებულიყო და საცმელი ფეხსაცმელი საყოფაცხოვრებო ნივთები ცხენის აღკაზმულობა და ყველაფერი რაც საჭირო იყო მაგრამ არ უნდა და ჩემ მშობლებს მე ამ გზას გავყოლოდი შენ უნდა ისწავლო და მართლაც მე სამი ფაკულტეტი მაქვს დამთავრებული პედაგოგიკის ფსიქოლოგიისა და ხელოვნების მრავალფეროვანი განათლების მიღების შემდეგ ლილი მურთაზაშვილმა საკუთარი ცოდნის გასაზიარებლად სკოლაში დაიწყო მუშაობა და 55 წლიანი პედაგოგიური მოღვაწეობის შემდეგ ისევ საგვარეულო ტრადიციას დაუბრუნდა და თავისი ხელოვნებით თავი არამხოლოდ საქართველოს არამედ მსოფლიოსაც გააცნო ამერიკა, ინგლისი, საფრანგეთი, ჰოლანდია, უკრაინა, ჩეხეთი, გერმანია, რა ვიცი, სულ ყველგან მქონდა გამოფენები. საფრანგეთში სტრასბურგში ძალიან დიდი ზარზეიმით ტარდება საშობაო გამოფენები. ერთი თვე იყო მიწვეული მე ვიყავი, მაგრამ მე გავაგზავნე ჩემი გოგო. აქრო ბევრ სტუმრებს ღებულობ, ჩემ გოგოს ვაგზავნე გამოფენებზე. სტუმრები კი 79 წლის ხელოვანის, საუკუნის წინ აშენებულ სახლს არასდროს აკლია. კახეთში ვინც შემოდის უცხო ტურისტი, ყველა ჩემთან მოდის. ტურიზმს ყველანაირად პასუხობს ეზო, გარემო, მარანი, სახლი, როდესაც ჩამოვიდნენ მსოფლიო ბანკის ფინანსისტები აქ და ნახეს, შემომთავაზეს ხომ არ გაყიდითო ამ სახლს, აი იმდენად მოეწონა. თუმცა არც სახლის გაყიდვას აპირებს და არც საუკუნოვანი ტრადიციის ღალატს. ფიქრობს, რომ ცხოვრების მთავარ მიზანსაც უკვე მიაღწია. ერთადერთი ჩემი მიზანი იყო ეს, რომ მსოფლიოსთვის გამეცნო. მიზანს მივაღწიე, გავაცანი მსოფლიოს, რომ თუშური მატყლი არის ერთადერთი უნიკალური მატყლი მსოფლიოს მასშტაბით. საქართველოს არც ერთი კუთხე არ არის, რაღაცა თავისებური საქმიანობა არ ჰქონდეს. ჩემი თხოვნა არის, ისე არ წავიდეთ იმ ქვეყნად ჩვენ мама პაპებთან, რომ ის ჩვენი ტრადიციული საქმიანობა არ აღმოადგინოთ, რომელიც ძალიან დიდ პოპულარობას მოგვიტანს.